თავი მეცხრე. მივიდა აბიმელეკ იერუბაალის ძე შექემში თავის დედის ძმებთან. უთხრა მათ და თავის დედის მთელ საგვარეულოს: სათითაოდ უთხარით ყველა შექემელს. რა გირჩევნიათ? იერუბაალის შვილები 70-ვე კაცი იყოს თქვენი ხელისუფალი, თუ მე ერთი კაცი ყავდეთ ხელისუფლად? გახსოვდეთ, ძვალი და ხურცი ვარ თქვენი. დედის ძმები სათითაოდ ელაპარაკნენ მასზე შექემელებს და გადაიხარა მათი გული აბიმელექისკენ, რადგან თქვეს: ძმა არის ჩვენი. მისცეს ბაალბერითის სახლიდან 70 ვერცხლი. დაიქირავა ამით უღირსი და თავზე ხელაღებული ხალხი, რომელიც გაჰყვა მას. მივიდა ოფრაში მამის სახლში და ერთ ქვაზე დააკლა თავისი ძმები, იერუბაალის შვილები, 70 კაცი. მხოლოდ იოთამი, იერუბაალის უმცროსი ვაჟი გადარჩა, რადგან დამალული იყო. მოიყარა თავი ყველა შექემელმა და მილოს მთელმა სახლმა. მივიდნენ და გაამეფეს აბიმელექი მუხასთან შექემში რომ დგას. შეატყობინეს იოთამს და ისიც წავიდა. გადმოდგა გარიზიმის მთაზე და ხმამაღლა გადმოსცა ღამად: მისმინეთ შექემელებო, აგრემც ღმერთი მოგისმენთ. გადაწყვიტეს ერთხელ ხებმა მეფე აერჩიათ. უთხრეს ზეთისხილს: გახდი ჩვენი მეფე. ზეთისხილმა უთხრა: დავთმო სიმსუყე ჩემში რომ არის, ღმერთთაგან და კაცთაგან პატივდებული და ხეებს გადავყვე? უთხრეს ხეებმა ლეღვს: მოდი შენი მეფე ჩვენზე. ლეღვმა უთხრა: დავთმო ჩემი სიტკბო, ჩემი კარგი ნაყოფი და ხეებს გადავყვე? უთხრეს ხეებმა ვაზს: მოდი შენი მეფე ჩვენზე. ვაზმა უთხრა: დავთმო ჩემი წვენი ღმერთისთვის და კაცთათვის შვების მომგვრელი და ხეებს გადავყვე? ბოლოს უთხრა ყველა ხემ კვრინჩხს: მოდი შენი მეფე ჩვენზე. უთხრა კვრინჩხმა ხეებს: თუ მართლა გინდათ თქვენი მეფე გავხდე, ჩემს ჩრდილს შემოეფარეთ. არა და ამოვარდება კვრინჩხიდან ცეცხლი და შთანთქავს ლიბანის ნაძვებს. აბა დაფიქრდით, სწორედ და პატიოსნად მოიქეცით აბიმელექი რომ გაამეფეთ. კარგად მოიქეცით იერუბაალსა და მის სახლს. მისი ღვაწლის და მიხედვით მოიქეცით. თქვენი გულისთვის იბრძოდა მამა ჩემი. თავი არ დაუზოგავს რომ ეხსენით მიდიანის ხელიდან. თქვენ კი უღალატეთ დღეს მამა ჩემის სახლს. ერთ ქვაზე დააკალით მისი შვილები, 70 კაცი და შექემელთა მეფედ მისი ხარჭიშვილი აბიმელექი დასვით, რადგან ძმა არის თქვენი. თუ სწორად და პატიოსნად მოიქეცით დღეს იერუბაალსა და მის სახლს, კურთხევა იყოს თქვენზე. გაიხარით აბიმელექით და მანაც გაიხაროს თქვენით. არა და ცეცხლი ამოვარდეს აბიმელექისაგან და შთანთქას შექემელები და მილოს სახლი. ცეცხლი ამოვარდეს შექემელებისაგან და მილოს სახლისგან და შთანთქას აბიმელექი. გაიქცა იოთამი, თავს უშველა, ჩავიდა ბეერში და იქ დასახლდა აბიმელექისაგან თავისი ძმისაგან გახიზნული. 3 წელი იმეფა აბიმელექმა ისრაელზე. შუღლი ჩამოაგდო ღმერთმა აბიმელექსა და შექემელებს შორის და აღარ მორჩილებდნენ შექემელები აბიმელექს. რათა სამაგიერო მიზღოდათ იერუბაალის 70 ძის გამო, მოკითხოდა მათი სისხლი აბიმელექსაც, მათ ძმას, რომელმაც დახოცა ისინი, და შექემელებსაც, რომლებმაც მხარი დაუჭირეს მისი ძმების დახოცვაში. თების თხემზე ჩაუსაფრეს მას შექემელებმა კაცები, რომლებიც ყველას ძარცვავდნენ, ვინც კი მათ სიახლოვეს გზად გაივლიდა. მოხსენდა ეს ამბავი აბიმელექს. მივიდა შექემში თავის ძმებთან ერთად გაალ ყებედის ძე. მოიარა შექემი და მიიმხრო შექემელები. გავიდნენ სანახებში, ყურძენი დაგრიფეს, დაწურეს და დღეობები გამართეს. დადიოდნენ თავიანთი ღმერთის სახლში, ჭამდნენ და სვამდნენ და წყევლიდნენ აბიმელექს. ასე ამბობდა გაალ ყებედის ძე: ვინ აბიმელექი და ვინ შექები? რატომ უნდა მორჩილებდეთ მას? განა იერუბაალის ძე არაა იგი და ზაბულნი მისი მოურავი არაა? ხამორის კაცებს დაემორჩილეთ, შექემის მამის შთამომავლებს, მაგას რატომ უნდა მორჩილებდეთ? ჩემს ხელში რომ იყოს ეს ხალხი, გამდევნიდი აბიმელექს. ვეტყოდი აბიმელექს, გაზარდე შენი ლაშქარი და გამოდი მეთქი. ზებულმა ქალაქის მოურავმა გაიგო გაალ ყებედის ძის ნალაპარაკები და გაცეცხლდა. ფარულად გაგზავნა კაცები აბიმელექთან და შეუთვალა: აჰა, მოვიდა გაალ ყებედის ძე თავის ძმებთან ერთად შექემში და ქალაქს გიმხედრებს. ამაღამვე გამოდი შენც და შენთან მყოფი ხალხიც და სანახებში ჩასაფრდი. დილით მზის ამოსვლისთანავე ადექი და შემოუტიე ქალაქს. როცა წამოვლენ შენზე თვითონ და მასთან მყოფი ხალხი, ის უყავ რაც შენს ხელს ძალუძს. გამოვიდა ღამით აბიმელექი და მასთან მყოფი ხალხი. 4 რაზმი ჩაასაფრა შექემის მახლობლად. გამოვიდა გაალ ყებედის ძე და ქალაქის კარიბჭესთან გაჩერდა. გამოვიდა საფრიდან აბიმელექი და მასთან მყოფი ხალხი. დაინახა გაალმა ხალხი და უთხრა ზებულს: შეხედე, ხალხი ეშვება მთების თხემიდან. ზებულმა უთხრა: მთების ჩრდილი ხალხად გეჩვენება. კვლავ უთხრა გაალმა: შეხედე, ხალხი ჩამოდის მაღლობიდან. ერთი რაზმიც მეონიმის მუხნარის მხრიდან მოდის. უთხრა მაშინ ზებულმა: რა პირით ამბობდი ვინ არის აბიმელექი? რატომ უნდა მორჩილებდეთო მას? ეს ის ხალხი ან შენ რომ არა დაგდებდი. ახლა გადი და შეები. გაუძღვა გაალი შექემელებს და შეება აბიმელექს. დაედევნა აბიმელექი უკუქცეულ გაალს და მრავალი შექემელი დაეცა მოკლული ქალაქის კარიბჭემდე. აბიმელექი არუმში გაჩერდა. ზებულმა კი განდევნა შექემიდან გაალი და მისი ძმები, რომ აღარ ეცხოვრათ შექემში. მეორე დღეს სანახებში გამოვიდა ხალხი და შეატყობინეს ეს ამბავი აბიმელექს. წამოიყვანა თავისი ლაშქარი, დაყო სამ რაზმად და სანახებში ჩაასაფრა. ქალაქიდან გამომავალი ხალხი რომ დაინახა, თავს დაესხა და დახოცა. მიადგა აბიმელექი და მასთან მყოფი რაზმი ქალაქის კარიბჭეს და იქ შეჩერდა. ხოლო ორი რაზმი თავს ესხმოდა ყველას, ვინც სანახებში იყო და ხოცავდა. მთელი დღე ებრძოდა აბიმელექი ქალაქს. აიღო გაწყვიტა შიგმყოფნი. დაანგრია ქალაქი და მარილი დათესა. შეიტყვეს ეს ამბავი შექემის მეციხოვნებმა და ღმერთ ბერითის ტაძრის კოშკში შევიდნენ. მოხსენდა აბიმელექს, რომ ერთად შეგროვდნენ შექემის მეციხოვნენი. ავიდა აბიმელექი ცალმონის მთაზე, თვითონ და მასთან მყოფი მთელი ხალხი. აიღო ცული, ხის ტოტი მოჭრა, მხარზე გაიდო და უთხრა მასთან მყოფ ხალხს: ხომ ნახეთ რა გავაკეთე, თქვენ სასწრაფოდ იგივე ქენით. მთელმა ხალხმა თითო ტოტი მოჭრა და გაყვა აბიმელექს. შემოუწყვეს ტოტები კოშკს, ცეცხლი წაუკიდეს და ამოწყდა შექემის მეციხოვნენი 1000-მდე კაცი და ქალი. მერე თებეზისკენ გაემართა აბიმელექი. ალყა შემოარტყა თებეს და აიღო. შუა ქალაქში მაგარი გოდოლი იდგა. შიგ შეიხიზნა ქალაქის ყველა მკვიდრი კაცი თუ ქალი. შეიკეტნენ და გოდლის ბანზე გავიდნენ. მიიჭრა აბიმელექი გოდოლთან. ალყა შემოარტყა, მიადგა გოდლის კარიბჭეს, რომ ცეცხლი წაეკიდებინა. მაშინ ერთმა ქალმა დოლაბის ნატეხი მოახვედრა თავში აბიმელექს და თავის ქალა ჩაუმტვრია. უმალვე თავისი საჭურვერთ მტვირთველი იხმო აბიმელექმა და უთხრა: მახვილი ამოიღე და მომკალი, რომ არ თქვან ჩემზე, ქალის ხელით მოკვდაო. როცა დაინახეს ისრაელიანებმა, რომ მოკვდა აბიმელექი, ყველანი თავთავიანთ სახლებში წამოვიდნენ. ასე გადაუხადა ღმერთმა სამაგიერო აბიმელექს იმ ბოროტებისათვის, რომელიც მამამისის მიმართ ჩაიდინა, როცა თავისი 70 ძმა დახოცა. ღმერთმა შექემელებზე მოაქცია ყველა მათი ბოროტება. ეწიათ იოთამ იერუბაალის ძის წყევლა.